ბათუმში მოქმედ კერძო და სახელმწიფო საზღვაო სასწავლებლებს დღემდე ორი მიმართულებით პრობლემა აწუხებს. საზღვაო სასწავლო ცენტრ ანრიში, ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტისა და სახელმწიფო საზღვაო აკადემიაში უმთავრეს სირთულედ საზღვაო მეცნიერების დარგში პროფესორ მასწავლებლების დეფიციტი და სტუდენტების პრაქტიკით უზრუნველყოფა რჩება. სწორედ პრობლემატური საკითხების გადაჭრის გზებზე და სამომავლო გეგმებზე იმშელეს დღეს აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში. გიორგი თავამაიშვილი დღეს ბათუმში მოქმედ სახელმწიფო და კერძო საზღვაო სასწავლებლების რექტორებსა და საქართველოს საზღვაო სატრანსპორტო სააგენტოს უფრო შეხვდა. უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებმა 2014 წლის პრიორიტეტებზე და მომავალში სამივე სასწავლებელ შორის კოორდინირებულ მუშაობაზე იმსჯელეს. საჭიროა უფრო მეტი კორპორატიულობა რიგი საკითხების გადაწყვეტის დროს. მართალია, ერთი დაწესებულება სახელმწიფო დაწესებულება ერთლება სხვები კერძოები არის, მაგრამ როდესაც საკითხი დგება საზღვაო სწავლებისა, ამ შემთხვევაში საკითხის ლობირება კორპორატულად გაცილებით უფრო მომგებიანია, ვიდრე განცალკევებით ყოფნა. საკითხების რიგი არსებობს, რომელიც ყველასთვის აქტუალურია, თუმცა კონკურენტული რეჟიმი რასაკვირველია დარჩება. ერთ-ერთი მათ შორის შეთავაზებისა ჩვენი იყო საერთაშორისო კონფერენციის მოწვევა. განხილული იყო სხვადასხვა საჭირბოროდო საკითხები და მათ შორის განსაკუთრებით მეზღვაურთა სწავლა-განათლების პრობლემა და ასევე საზღვაო პრაქტიკის გავლის პრობლემა. ზოგადად დღეისათვის მართლაც არსებობს საზღვაო პრაქტიკის პრობლემა. ჩვენ აქტიურად მუშაობთ იდეაზე, კონცეფციაზე, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეგ საკითხი. იგრძნობა ნაკლობობა საზღვაო სპეციალობის პროფესორ მასწავლებელთა, ვინაიდან უმეტესობა ზღვაზე არის დაკავებული და საგანმანათლებლო სამუშაოსთვის ვეღარ იცლიან. ეგ შეხვედრაც ამ მიზანს ემსახურებოდა, რომ გამოვნახოთ გზები იმისათვის, რომ მეზღვაური მოქმედი კაპიტნები, უფროსი მექანიკოსები დავაინტერესოთ და ვამუშაოთ სასწავლებლებში.